მე ხელში მიჭირავს ნიკო ყვარაცხელიას დედის წერილი. რა სიტყვიან მკვლელზე? ის როდესმე პრაიმ კრაიმის გვერდზე მოხვდება, თუ მოხვდა. და ეს იქნება იქაც კი რაღაც საშინელ საიძე თუ მოხვდა და ეს იქნება მაქსიმუმი, რასაც ის მიაღწევს. თვალიდან არ ამომდის მკვლელი როგორ არღელოდა და სხვათა შორის ბოლო დღეების განმავლობაში ეს ხო რაღაცნაირად ერთი ადამიანი, ეს ხო რაღაცა დაუცველობის განცდა გაგუჩნდა დღისით მზისით ქალაქის ცენტრში, სადაც შეიძლება ნებისმიერ ჩვენგან უყოფილიყავით. აი ქალი მოძრაობდა და ვფიქრობდი, რომ ღმერთო ხო შეიძლება ხა ეს მე უყოფილიყავი ან ჩემი შვილი ხო, მაშინვე ხო ინსტინქტით პირველ რიგში შენი ოჯახის წევრები გახსენდება. და მოკლედ მოკლეს ბიჭი, რომელსაც ხელში მგონი სურსათის სავსე პარკი ეჭირა, არც დანა, არც იარაღი. კონი სურსათი თუ რაღაც არ ვიცი, რაღაც ისაყიდლად გადავიდა. მოკლედ ნიკოს ძალიან დიდ მომავალს უწინასწარმეტყველებდნენ და ნიკოთი ამ ქვეყანას. ჩვენ არ ვართ ერთმანეთთან დაკავშირებულები. დავიწყე იმაზე ფიქრი, როგორ შეიძლება რომ ეს პრობლემა გადავლახოთ, რომ არ იყოს ბარიერები. სკოლაში როცა ვსწავლობდი, მაგ პერიოდში ძალიან მიზიდავდა და ძალიან მომწონდა ტექნოლოგიების სფერო. ეს არ ყოფილა ის, რომ რაღაც ერთ მშვენიერ დღეს გავიღვიძე და ეს იდეა გამიჩნდა. სწავლების გამო ვსწავლობდი იმით, თუ აი როგორ Amazon-მა როგორ გადაჭრა ის პრობლემა, რომ სიტყვაზე მე მინდა რაღაც ციგნი რო წავიკითხო, ის ციგნი მე არ მაქვს. შემიძლია გამოვიწერო Amazon-ზე და მეორე დღეს უკვე ეგ ციგნი მექნება მე და შემიძლია რომ წავიკითხო ეგ ციგნი. ვცდილობ რომ ჩვენი გამოცდილება, რომელიც მივიღეთ საზღვარგარეთ, ჩამოვიტანოთ და შევქმნათ ქართული საინტერესო ახალი პროდუქტი. თვითონ ქართული პროდუქტი არის და აი ქართული პროდუქტი არ იქნება იმ რაც კარგი რამდენადაც არის Facebook-ი, სამწუხაროდ რაღაც ესე ლაპარაკობდნენ თვითონ ქართველები Facebook-ზე და სხვა სოციალურ ქსელებში. ეგეც გვაძლევს უდიდეს мотиваციას, რომ ვიშრომოთ, ვიმუშაოთ იმაზე, რომ შევქმნათ ქართული და ძალიან კარგი პროდუქტი. შევძელით ეგ, არანაირი შეფერხებების და არანაირი პრობლემების გარშემო შევძელით მაგის გაკეთება. New York Times-ის CNN-ი არის წარმოდგენილი ფიცზე და შეგვიძლიათ გაიგოთ სხვა ქვეყნებში რა ხდება. არ აქვს შეშლობა თქვენ ხართ სიტყვაზე Donald Trump-ი თუ აი უბრალო სიტყვაზე ადამიანი, რომელიც არც პოლიტიკაში არ არის და არც არაფერში. მაინც თქვენ სრულად თანასწორებით. არასდროს არ იქნება უთანასწორობა. არანაირად არ ზღუდავთ მომხარებლებს რაღაც აზრის გამოხატვაში. ჩვენ ზოგადად ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ გავამარტივოთ იმის გაგება თუ რა ხდება იქ სადაც იმყოფებ. დავიწყეთ შესვლა უკრაინაში, ამერიკის ბაზარზე დავიწყეთ უკვე აქტიურობები. ყოველდღიურად უფრო და უფრო ახლოს მივიდივართ მაგ მიზანთან. ძალიან სწრაფად ვიზრდებით როგორც კომპანია. უკვე 50 ადამიანზე მეც ვასაქმევთ. ჩვენ უკვე ყავს დაახლოებით 20000 მომხარებელი, 20000 გადასცა ეს მომხარებლების რაოდენობა. ჩემი გუნდი რომ არ ამას დაღეთ ვერ შეძლებდი, იმდენ სწავლობ მე ჩემი გუნდისგანაც და იმდენს ერთმანეთს იმდენად უზიარებთ და იმდენად კარგი გარემო და კულტურა გვაქვს ჩვენს კომპანიაში, რომ გამოცდილება დაგროვდა აი ამ ფიცზე მუშაობის დროს. მაგ ხალხის გასწრებაში და მოძებნაში ძალიან გვეხმარება მოგზაურობა და ახალი ადგილების აღმოჩენა. მე ძალიან მალე წაგიკითხავთ ნიკოს დედის მიმართვას, ეს პრინციპში თქვენ გეკუთვნით. მაგრამ არამდე კიდევ ერთი დეტალი მინდა, რომ დეტალს მინდა რომ ხაზი გაუსვა. 2001 წლიდან მუშაობდი კრიმინალური და 1 წლიდან პრინციპში როცა აქტიურ ჟურნალისტიკაში ვიყავი, სუ კრიმინალურ ჟურნალისტიკას ვაშუქებდი, არაერთი სიუჟეტი გამიკეთებია კრიმინალურ ავტორიტეტებზე, მათ გარჩევებზე, არ ვიცი, უბედურებებზე. არაერთი ეკრანიზებული კანონიერი ქურდი სახელი და გვარი გამიგია. თქვენ იცით რომ მე ამ სამყაროს არ ვწყალობ. და დარწმუნებული ვარ რომ ბევრი ასე ფიქრობთ უმრავლესობა. მაგრამ გია ყვარაცხელია მოახერხა ფართო საზოგადოებას გაეცნო არა როგორც კანონიერი ქურდი, არამედ ძალიან კარგი შვილის მამა. თუ ყველა ქურდი ჩემი აზრით მოახერხებს ნიკოსნაირი შვილები გაზარდოს, ეს ნიშნავს იმას რომ თითეული მათგანი გამოიყიდის საკუთარ არასწორ არჩევანს ცხოვრებაში. ვისურვებდი ბევრ ნიკოს ქვეყანაში, ბევრ ასეთ ახალგაზრდას, რომლებიც ალბათ არჩანან, რომლებიც ალბათ არსებობენ, რომლებიც ალბათ თავისთვის ჩუმად ცხოვრობენ. და მინდა ნიკოს დედას ძალა უსურვო. მან უნდა იცოდეს, რომ საოცარი შვილები ჰყავს და მინდა იცოდეს, რომ ეს ქვეყანა, ეს ქალაქი და ის ადამიანები, რომლებიც ნიკოს კარგად იცნობდნენ, მადლობას ოქთიან მას მისი შვილისთვის. ყველა ვინც ამ ბრელ სამყაროსთან ინტეგრირდება, შემხებლობა აქვს, გამორიცხავენ გია ყვარაცხელიას კავშირის ტრაგედიასთან. მათ შორის მოკლული ნიკოს ოჯახი ითხოვს განათლებული, ჭკვიანი, ნათელი მომავლის ბიჭი არ დაუკავშირონ ქურდულ სამყაროს. ძალიან გთხოვთ. არის სარგებლოთ ჩვენი ოჯახის ტრაგედიით. არ დამიმახინჯოთ ფაქტები. პატივი ეცით ნიკოს ხსოვნას. მადლიერი ვარ თქვენით. ნიკოს რო ესე მოიხსენიებთ. უბრალოდ ძალიან გთხოვთ. არ შეფუთოთ ეს კრიმინალური გარჩევით. არანაირი კავშირი ნიკოს ამ სამყაროსთან არ აქვს.
Ну, а где цодвебс бавс? Ченс оджахс? Чемс мас самхела данашаулеби ро конода. Тавис солшулс, тавис самшоблоши да амшуагул калакши 5 швилит арац хоуребда. Вин арис гияку арацхелия ис 1963 цалс даибада. Статуси канониери курди 24 цлис асакши мииго. Омарови да амтавра цхоуробда Москвоши, Киевши да боло цлебия Европашия. Никос кидал отхидет маме шули гауда. Змебит рогор чанс канса кутрабит амакобда да мис аудитория сачуенев даром, бат арепс рамден име эназе шедзлот, тави супали коммуникация. What's up? Tell us a bit about yourself. I'm Lazar and I like sport, I like coding. And you like coding? Yes, I like coding. What do you code? I'm creating a website by HTML code. Hello. Tell us a bit about yourself. Tell us about yourself in Italian. I'm Tony. In Italian. Mi chiamo Tony. Sì. Ho 12 anni. Sì. Tu abito... Io abito a Georgia. Sì. Vado in una scuola privata. Гияк Арацхелиас ოჯახი ძირითად დროს თბილისში ატარებდა. ბავშვები სკოლაში აქ დადიან. Თუ არ ჩავთვლით ნიკოს მიღებულ განათლებას ევროპაში, მისი ძირითადი საცხოვრებელიც მისი სამშობლო იყო. რომელსაც უკავშირდებოდა დიდი გეგმები და კიდევ უფრო დიდი ამბიციები საქართველო საერთაშორისო რუკაზე გაჩენილიყო. ამბობენ, რომ мама განსაკუთრებით სწორედ უფროსი შვილით ამაყობდა. 22 წლის ნიკომ ისე მოახერხა საკუთარი თავის პრეზენტაცია თითქმის არავინ იცოდა, რომ ეგრე წოდებული კანონიერი ქურდიშვილი იყო. მას სურდა ყველასათვის ყოფილიყო საინტერესო პარტნიორი, ინოვატორი, იდეების გენერატორი, ყველაფერი შავი სამყაროს გარდა. ყველა ვისაც მასთან შეხება ჰქონია, თან ხვდება, რომ ამ ქვეყანამ მომავლის ბიჭი დაკარგა. გუშინ ღამე მოკლეს ყველაზე ნიჭიერი ქართველი ახალგაზრდა თავის თაობის ნიკა კვარაცხელია. და ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველომ დაკარგა ერთ-ერთი ყველაზე მაგარი შანსი თავის მომავლისთვის. რა ნომინაციაც არ უნდა ყოფილიყო, ვიცი რომ ყველა შემთხვევაში გამარჯვებული იქნებოდა. ამ ოფისში აუცილებლად იქნება მისი კუთხე. უნდა ყოფილიყო ფორბსის ყდაზე. ესეთი მაგარი ბიჭი არსებობდა, რომელიც საუკეთესო მაგალითი იქნება ყველა თაობისთვის, მათ შორის უფროსებისთვის. სანდო წყაროყვება, რომ გია ყვარაცხელია თითქმის 10 წლის წინ დისტანცირდა მისივე სამყაროსთან, რაც ნიშნავს იმას, რომ მისი ძირითადი დრო შვილებზე და ოჯახზე იხარჯებოდა. გავრცელებული კრიმინალური საიტები უწყებიან, რომ ის არც ერთი დიდი დაჯგუფების წევრი არ ყოფილა და არც სერიოზული კონფლიქტები ჰქონია ბოლო წლების მანძილზე. ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის მოგზაურობა ახალ ხალხს, როცა იცნობ, მე ვთვლი ეგ არის ყველაზე მაგარი რაღაც. იმიტომ რომ შენ ჩათვალე ახალ რაღაც ხედვას ისმენ, ახალ ბევრ ახალ რაღაცას იგებ. ნიკო უკვე დაგძალეს. შვილი მხოლოდ დედამ დაიტირა. мама მას ვერ დაემშვიდობა. კვლელმა ქვეყანა ისე დატოვა, პრობლემებიც კი არ შექმნია. მიუხედავად იმისა, რომ თბილისიდან სარფის საბაჟომდე მისვლას 6 საათი მაინც სჭირდება, რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ 6 საათი უბრალოდ რეაგირება არ მოახდინა. დამნაშავეები, რომლებიც იდენტიფიცირებულები ყავდათ, მომხდარიდან რამდენიმე წუთში საზღვარზედაც კი არ გადასცეს. ეს არ არის ამბავი, რომელსაც ქალაქი მარე დაივიწყებს, ამიტომ ქართულ პოლიციას დამნაშავეების დასჯა მოუწევს. ბევრი ვიფიქრეთ, როგორ გაგვეგზელებინა ეს თემა და რაღაცნაირად მინდოდა, რომ ამ გადაცემის დევიზი ყოფილიყო, რომ мама განაჩენი არ არის და შესაბამისად არ შეიძლება რაღაცეები გავლენას ისე ახდენდეს ადამიანებზე და ამის ნათელი მაგალითი არის ნიკო, რომ ნებისმიერ შემთხვევაში მთავარი არის რას ვირჩევ ჩვენ ადამიანები და რა გზას მიუყვები და ნებისმიერი აჩრდილიდან, ყველაზე წარმოუდგენელი აჩრდილიდანაც კი შეიძლება გასვლა.